ძალიან ხშირია, როდესაც დამოკიდებული უშვებს შეცდომას. სიტუაცია, როდესაც დიდი ხანი არ მოუხმარია, რაღაცა კარგად იგრძნო თავი და თითქოს აძლევს თავის თავს უფლებას, რომ აი კარგად ვარ და ეხლა შემიძლია უკვე მოვიხმარო და გავაკონტროლო. და შესაბამისად რამოდენიმე ხანში ეგრევე უბრუნდებიან ხოლმე ისევ მდგომარეობას, საიდანაც მოვიდნენ, ანუ გადადიან სისტემატიურ მოხმარებაში. ანუ ადამიანი თუ კარგად არის, ეს იმის ხარჯზე არის, რომ სინამდვილეში არ მოიხმარს და არანაირი უფლება არ აქვს ადამიანს, რომ ეს გამოიყენოს იმ კუთხით, რომ აი კარგად ვარ და ეხლა მაქვს შესაძლებლობა, რომ მოვიხმარო, არა. იმის ხარჯზე ვართ კარგად, რომ უბრალოდ არ მოვიხმართ და ესე უნდა გავაგრძელოთ. მიყვარხართ ყველანი.